საქართველოს საავტორო უფლებების დაცვის ორგანიზაციასა და მუსიკალურ Alter Vision TV-ს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ტელევიზიამ ვალდებულება აიღო საავტორო უფლებების ყველა ნორმის დაცვით იმუშაოს. არხის ხელმძღვანელობის თქმით, სატელევიზიო ეთერში ნებისმიერი ვიდეო რგოლის გადაცემის სარეკლამო ტიხრის თუ პირდაპირ ეთერით კონცერტის გაშვების შემთხვევაში საავტორო უფლებები გათვალისწინებული იქნება. მათივე თქმით, ტელევიზიას პრეტენზია აქვს გახდეს ერთადერთი მუსიკალური არხი, რომელიც ყველა მუსიკალური მიმდინარეობის მოყვარულს დააკმაყოფილებს და მომხმარებელს მსოფლიოში ცნობილ და აქტუალურ მუსიკოსებს გააცნობს. მუსიკალური ტელევიზია Alter Vision TV ეთერში 2012 წლის მაისში გავიდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში თავისუფლები ვართ შინაარსის არჩევაში ტელევიზიის, იმიტომ რომ რაც გადის ჩვენ ტელევიზიაში არის ყველაფერი კანონიერი, ლიცენზირებული, რაც გაძლევს საშუალებას, რომ რაც შეიძლება მეტი მასალა გქონდეს. ეს ტელევიზია, რომელიც ეხლა გაიხსნა და ეხლა დაიწყო ოპერირება, მან პირველი რაც გააკეთა, სწორედ საავტორო უფლებების ლიცენზია შეიძინა, ანუ მის ეთერში გადაცემული ყველა ნაწარმოები იქნება დაცული საავტორო უფლებით, გადაიხდება ჰონორარი და ეს ჰონორარი დადგენილი წესით გაუნაწილდებათ ავტორებს.